მოგესალმები, მე ვიცი რომ შენ ბოლო რამოდენიმე თვეა მე რაც გაგიცანი, სარგებლობ ჯიფუ ლაივით. ლაივ ჩართვებით, სწავლებებით, ტრენინგებით, სიგნალებით. მოდი მოგვიყვები რა სფეროში მოღვაწეობ. რამდენი ხანია რაც მე სფეროში ხარ და ზოგადად ჯიფუმ რა სარგებელი მოგცემ, ანუ ჯიფუს სასწავლო სისტემა, მაგაც რო ვთქვათ. მოგესალმებით თამარ. მე დავიწყე ტრეიდინგი დაახლოებით 8 თვის უკან. თან მუშაობ რესტორან ბეღელში. Forex trading-ი მასწავლა ლევანი ძალიან კარგ დონეზე და სხვათა შორის მან შემომთავაზა პარტნიორობა კომპანია ჯიფუსთან. დაახლოებით 1 თვის მანძილზე ვაკვირდებოდი ამ კომპანიას და საკმაოდ დიდ შედეგებს ადებს ამ ყველაფრით. აქვს სიგნალები, აქვს სწავლის განვითარება და აქვს ნიუსების ხედვა. ძალიან კარგად უნდა Forex ფაქტორესო ასჯერჯობია ეგრე. კარგად გიწერია ყველაფერი. ამ 1 თვის მანძილზე როგორც კი ვაკვირდებოდი, ახლა გარკვეული ადამიანები არიან მან მენტორები, რომლებსაც უყურებ ჯიფუ ლაივის საიტზე და ძალიან მაგრა მეხმარებს ჩემ განვითარებაში, რა თქმა უნდა. შეგიძლია ისწავლოთ, თან ვაჭრობ მათთან ერთად. შეგიძლია შეეხმიანო კიდევაც სიტყვაზე დაუწერო აი ოქროზე გამიკეთე ანალიზი თუ შეგიძლია. მაქედან ვისწავლე უკეთესად ვაჭრობა. ძირითადად და ასევე ჩემი სტრატეგია შევქმენი სხვათა შორის მათი დახმარებით. მათ მასწავლეს ძირითადად რაღაცები და ძალიან დამეხმარა ჩემი სტრატეგიის შექმნაში. და სხვათა შორის 7 ტრეიდი გავხსენით ჩემი სტრატეგიით, რაც გავაკეთე, მათგან აღებული ვართ რაღაც გარკვეული ნაწილები. 7 ტრეიდი გავხსენით და 7-დან 1 მქონდა მარტო ცუდი. ეგეც ნიუსის პერიოდი იყო და შესაბამისად ნიუსის დროს სტატისტიკურად შეგვიძლია ვთქვათ, რომ კაი შედეგი დადე. 7-დან 1 კაი შედეგი. მანამ მივსაუბრო პარალელურად აქ ეკრანზე გამოჩნდება ჩემი ტრეიდები ამ თვეში რაც გავხსენი 7 ტრეიდი. ამავდროულად კიდე სიგნალებს გიგზავნიან, რაც ძალიან კარგია, როდესაც მუშაობ, მეხმარება ამ ყველაფერში, რომ რაღაც გარკვეული დროის მანძილზე თან ვიმუშაო, თან ფულიც გამოვიმუშაო. აი ნიკა, ზოგადად სიგნალებზე ამბობენ, ზოგადად ტრეიდინგში, რომ არ არის სანდო და მაინც ამ სტრატეგიას არ უნდა მიყოს სიგნალების სტრატეგიას. აი შენ შემთხვევაში მაინც რატომ საიდან დარწმუნდი ამ სიგნალების სანდოობაში? არ არსებობს სტრატეგია, რომელიც იქნება 100%-იანი. ყველა მენტორს ახლა ჯიფუ ლაივში ვინც არის, აქვს თავიანთი სტრატეგიები. რომელსაც გასწავლიან, ნიკომესთან ვსწავლობ სხვათა შორის კრიპტოს და ძალიან ადვილად ასწავლის ყველაფერს და აი უმარტივესი სტრატეგია გაკეთებული. აი ძალიან მარტივი სტრატეგია და დაახლოებით 1 კვირის მანძილზე, ამ თვის 1 კვირის მანძილზე 4 ტრეიდი ქონა ჩაგდებული და 4-ვე 100%-ით იმუშავა. რაც ვფიქრობ, რომ ძალიან საკმაოდ პროფესიონალ ხალხთან გვაქვს შეხება, ხო, ანუ არ არიან უბრალოდ ნიგომების სიგნალის საშუალებით შეგიძლიათ რომ ფანდედი დახუროთ, ჩოულებრივ შეგიძლიათ. ეხლა მე ერთ-ერთი ფანდედი მაქვს აღებული 3 დღის მანძილზე უნდა ქონდეს გამომუშავებული $25. აი მაგის შემდეგ თუ გინდა 1000 გააკეთე ერთ ტრეიდში, თუ გინდა 2000 გააკეთე არ მშობა. დაახლოებით $500 უნდა გამომუშავო და ნიგომეს ერთ-ერთი სიგნალი რომ გამოვიყენო, შემიძლია იმ დღესვე ჩავხურო ერთ-ერთი ფანდედი. ძალიან საინტერესო. ეხლა როგორც ვიცი, შენ იყენებ უკვე შენ მეგობრებთან რეკომენდაციას გასცემ და ვიცი რომ შენ მეგობრებსაც შედეგი აქვს. აი მაგაზეც რომ მოგვიყვე რა. რა გამოცდილებ თუ აქვს ზოგადად შენ ან რამე გამოცდილება ტრეიდინგში და რას იყენებენ და როგორ? კი ბატონო. ერთი ბიჭი არის გოგა სახელად. მან ჩემთან ერთი ვაჭრა სიგნალებით დაახლოებით 30-მდე ტრეიდი გავხსენით. 30-მდე და დაბალი ლოტით ვაჭრობდით საკმაოდ. $700-მდე გამოვიმუშავეთ ერთად. ჩვენიერი, ძალიან კარგი შედეგი. ამ 30 ტრეიდიდან რამდენი იყო წარმატებული? 30 ტრეიდიდან 21 იყო მომგებიანი და 9 იყო წამგებიანი. რაც ძალიან მაგარი შედეგი არის.